მოგესალმებით, მე ვარ გუბა საკვარელია, 21 წლის, ყოფილი ფეხბურთელი. ფეხბურთს ვთამაშობდი 12 წელი და 19 წელს ახლა გარვაწყვიტე, რომ დამედევნებინა თავი. მიზეზები მინდა გამომდინარე, იმიტომ რომ კორუფცია იყო სუფევდა მთლიანად ფეხბურთში და ეხლაც სუფევს. ბავშვობიდან ეგეთ სიტუაციაში ვიყავი, რომ თუ ფულს არ გადავიხდი და რაღაცა არც მათამაშებდი და არც მივყავდი ზბორებზე. ერთ-ერთ შემთხვევაში ერთხელ შემოდის ჩვენი ტრენერი და გვეუბნება ისეთ რაღაცას, რომ ვინც გადაიხდის 10,000 დოლარს, ის წავა ნაკრებთან ერთად შეჯიბრზე. ზბორებზე შვეიცარიაში სამი დღით, თუ ერთი კვირით აღარ მახსოვს ზუსტად. და რა თქმა უნდა, მაგის მერე გული დამიცრულა კიდევაც ფეხბურთის მიერ და ასევე ბევრი რაღაცა იყო რა, რომელსაც მაგალითად აგვიანებდნენ ხელფასებს, 6 თვე არ რიცხავდნენ ხელფასებს და ფეხბურთელებს გვიწევდა უფულოდ სიარული. გამომდინარე, მივიღე გადაწყვეტილება, რომ დამენემებინა ფეხბურთისთვის თავი და დამეწყო მუშაობა. აქედან რეალობიდან გამომდინარე, ვერც მოვახერხე უცხოეთის ევროპაში წასვლა და ფეხბურთის თამაში და გამოვდგომავდი საქართველოს. მადლობა, თქვენი გუბა საკვარელია.